თითქმის 1 საათიდან 15 წუთამდე შემცირებული მგზავრობის დრო წდომა 12 თვის განმავლობაში და უსაფრთხოების ევროპული სტანდარტი. ქვეშეთი კობის დამაკავშირებელი გზის მშენებლობა დასკვნით ეტაპზე გადადის. Ძირითადი ინფრასტრუქტურული სამუშაოებიც დასკვნით ეტაპზეა. ერთ წელიწადში მოქალაქეებმა ახალი მარშრუტის სარგებლობა უნდა შეძლონ. Ახალი გზა უკვე გაიარა მომავალ რეგიონების გადამღებმა ჯგუფმა. ვახტანგ ლიკიაშვილის, გიორგი ცოფურიშვილისა და შალვა სულბაძის რეპორტაჟი. Საქართველოში ყველაზე მაღალი ხიდია. ბურჯების სიმაღლე 48 და 47 მეტრია. Სწორედ ამ ხიდით იწყება გზა, რომელიც თავისი სირთულით არამხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოშიც გამორჩეულია. Მისი უნიკალურობა მხოლოდ სიმაღლით არ შემოიფარგლება. Ტექნოლოგიურად ეგრეთ წოდებული დაბალანსებული კონსოლური ხიდი, რომლის მსგავსიც ჩვენს ქვეყანაში პირველად აშენდა. Ქვეშეთი კობის დამაკავშირებელი გზის მშენებლობა დასრულებული ჯერ არ არის. Თუმცა მოამბე რეგიონების გადამღები ჯგუფისთვის სამშენებლო ეტაპზე გამონაკლისის დაშვება მოხერხდა და სტეფანწმინდაში სწორედ ამ ახალი მარშრუტით ჩავედით. Ქვეშეთი კობის პროექტის ფარგლებში ჯამში განათების სისტემით უზრუნველყოფილი 23 კილომეტრიანი ორზოლიანი ასფალტ-ბეტონის გზა შენდება, რომელიც მოიცავს 5 ხიდისა და 5 გვირაბის მშენებლობას, ასევე 1 ხიდის რეაბილიტაციას. Მარშრუტი აერთიანებს საქართველოში ყველაზე მაღალ ხიდს, ასევე ყველაზე გრძელ 9 კილომეტრიან გვირაბს. Კიდევ ერთი გვირაბი გამოირჩევა მისი დიამეტრით და ყველაზე განიერია ჩვენს ქვეყანაში. Არ უნდა გამოგვრჩეს თაღოვანი ხიდიც. Კონსტრუქციას ბურჯები არ ექნება და ორმთა შუა იქნება გადებული. Კონსტრუქციული გადაწყვეტილებით ქვეშეთი კობის მონაკვეთი, ეს არის ყველაზე რთული გადაწყვეტილება და ანალოგიები საქართველოში არასდროს ანალოგიური პროექტის ანალოგიური კონსტრუქციების მსგავსი გადაწყვეტილებები საქართველოში არასდროს არ ყოფილა. მიმდინარეობს თაღოვანი ხიდის მშენებლობა, რომელიც ასევე უნიკალურია თავისი გადაწყვეტილების თვალსაზრისით და ლანდშაფტში, ესე ეწოდებული ხადის ხეობის ლანდშაფტში ძალიან კარგად ზრდება. Da, specialat ikna agnishuli gadaqvetileba mirebuli ro ar dagvergvia garkveul tsilat landshaftis gomareoba khadis kheubashi da ise chajdeba titkos bunebrivat aris es qoloferi da isis unikaluria tavisi gadaqvetileba tlianobashi ese ro vtkvat agnishuli monakveti tavisi konstruktsiuli gadaqvetilet zalyan nishelovani da unikaluria tel sakartveloshi ratski khortsieldeba proekt. Როგორც უკვე აღნიშნეთ, გზა დასრულებული არ არის, თუმცა უკვე გაჭრილია ყველაზე რთული მონაკვეთი, 9 კილომეტრიანი გვირაბი. Მოცემულ ეტაპზე მიმდინარეობს საბოლოო მოსახვის, ელექტრო და საინჟინრო სისტემების მონტაჟისა და გზის საფარის მოწყობის სამუშაოები. თუმცა იქამდე, ვიდრე სამუშაოები ამ ეტაპამდე მოვიდოდა, იყო სირთულეები, რომელსაც სპეციალური გადაწყვეტები დასჭირდა. მასთან ერთად აშენდა პარალელური საევაკუაციო გვირაბიც, რომელიც უსაფრთხოების უმაღლესი სტანდარტების გათვალისწინებით ძირითად ინფრასტრუქტურას ყოველ 500 მეტრში უკავშირდება. Პროექტი იმ ლანდშაფტიდან გამომდინარე, რომელიც ამ მონაკვეთზეა, მართლაც უნიკალურია. Როგორც გვირაბის გასაჭრელი დანადგარი, ასევე ის მიდგომები, რომითაც მშენებლობა მიმდინარეობს, კონკრეტულად ამ პროექტისთვის შეიქმნა. მშენებლობა უმაღლესი სტანდარტებით ხდება და თითოეული დეტალი უმკაცრეს შემოწმებას გადის. ამაყები ვართ, რომ ამ პროექტის შესრულების შესაძლებლობა გვაქვს. საერთაშორისო ნორმების შესაბამისად, თუ გვირაბის სიგრძე აღემატება 1 კილომეტრს, უკვე მას აუცილებლად ჭირდება საევაკუაციო გვირაბი და ზუსტად აი ამ გვირაბში, ამ ორ გვირაბს შორის ყოველ 500 მეტრში არის საევაკუაციო გვირაბები, იმისათვის რომ ეს იყოს უსაფრთხოების ნორმები დაცული რაიმე ექსიდენტის დროს, რომ შესაძლებელი იყოს ადამიანებმა მოახდინოს ევაკუაცია, იგივე სახაზრო სატრანსპორტო საშუალებები, სასწრაფო სამედიცინო სატრანსპორტო საშუალებები, რომ მივიდნენ ადგილზე და მოახდინონ შესაბამისი რეაგირება და ადამიანებს ჰქონდეთ საშუალება, რომ გავიდნენ იმ საშიში ადგილებიდან. ქვეშეთი კობის გზის მშენებლობის პროექტი აზიის განვითარების ბანკის ფინანსური მხარდაჭერით და გვირაბის მშენებლობის ნაწილში ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის თანადაფინანსებით ხორციელდება. საგზაო უსაფრთხოების ყველა საჭირო სტანდარტით უზრუნველყოფილი ახალი გზა შეამცირებს გადაადგილების დროსაც. თუ ამჟამად ქვეშეთიდან კობამდე მგზავრობას 1 საათი სჭირდება, სვავ საშიშროების გამო კი ხშირად მოძრაობა იკრძალება კიდეც. პროექტის დასრულების შემდეგ მონაკვეთის გავლას მხოლოდ
15 წუთი დასჭირდება. აღსანიშნავია, რომ ახალი გზით ფაქტობრივად ახლიდან იბადება რამდენიმე სოფელი ხადის ხეობაში, რომლებიც რთული მეტეოროლოგიური პირობების გამო ხშირად ცივილიზაციას იყო მოწყვეტილი. მაგალითისთვის სოფელი წკერე და ბედონი, სადაც პროექტის ფარგლებში ახალი გზები შევა. ძველი გზა, რომელიც არსებული გზა, რომელიც ეხლა გადის, ეს არის თქვენ იცით, რომ კლიმატური პირობების გამომდინარე ზამთარში ფაქტიურად 90 დღის განმავლობაში აღნიშნული მონაკვეთი დაკეტილია, მათზე გადაადგილება შეუძლებელია, მით უმეტეს სატრანზიტო ფირთების გადაზიდვების დროს, იმიტომ რომ ძიმეწონიან დიდ სატვირთო სატრანსპორტო საშუალებებს უჩით ამ მონაკვეთის დაძლევა აღნიშნული მშენებლობით და ფაქტიურად გარკვეული პერიოდი აზერბაიჯანის მუნიციპალიტეტი დანარჩენ საქართველოს მოწყვეტილი იყო. ამ პროექტის დასრულების შემდეგ უკვე ეს პრობლემა მთლიანად იქნება გადაჭრილი. აზერბაიჯანის მუნიციპალიტეტი 12 თვის განმავლობაში უწყვეტი კავშირი ექნება დანარჩენ საქართველოსთან და ტრანზიტული თვითების გადაზიდვას შეუფერხებლად იქნება შესაძლებელი. ქვეშეთი კობის გზის პროექტი ითვალისწინებს ახალი ტურისტული გზის მშენებლობასაც. მომდევნო წლისთვის ასევე დასრულებული უნდა იყოს გუდაურამდე მისასვლელი, სრულიად ახალი 5 კილომეტრიანი გზა. ამის გარდა შესაბამისი უწყებების ინფორმაციით მოეწყობა ტურისტული ცენტრიც. თავშივე პროექტი როცა დაპროექტდა, თავშივე იყო გადაწყვეტილი, რომ გუდაურს ახალი დაერთება უნდა გაუკეთდეს. ეს არის დაერთება 5 კილომეტრიანი დაერთება, ასევე რომელიც იქნება უსაფრთხო, კომფორტული, ბევრად უკეთესი პირობების და გუდაურს ახალი დაერთება ექნება, ახალი გზა ექნება, რომელიც პროექტში თავიდანვე იყო გათვალისწინებული. ქვეშეთი კობის 23 კილომეტრიანი გზის მშენებლობა უკვე დასკვნითი ეტაპისკენ მიდის. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, 1,200,000,000,000 ინვესტიციის ფარგლებში დაწყებული მშენებლობა ეტაპობრივად მომდევნო წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს.